მე მინდა მათ მეულოცო ვინც უშუალოდ ავ გამოდები ძალიან დიდი შრომის და ძალისხმების ფასად მოახერხა რომ აი ეს 20 ტომი ქართველი მკითხველისათვის ხელმისაწვდომი გამხდარიყო. ამ მილოცვით დაიწყო ილია ჭავჭავაძის საგურამოს სახელმწიფო მუზეუმში დიდი ქართველი მწერლისა და პუბლიცისტის ილია ჭავჭავაძის აკადემიური ოცტომეულის პრეზენტაცია. ისტორიულ გამოცემაზე მუშაობა, რომელიც ილიას პირად წერილებს, პუბლიკაციებს, ლექსებს, მხატვრულ ნაშრომებს, თარგმანებსა და ჩანაწერებს მოიცავს, 35 წლის წინ დაიწყო. ეს არის, მე ვფიქრობ, ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის გამარჯვება თითეული ადამიანის, ვინც 1987 წლიდან მუშაობდა ამ გამოცემაზე. უზარმაზარი მასალის დასამუშავებლად კომისია ჯერ კიდევ 80-იან წლებში შეიქმნა. ტომეულის პირველი წიგნი ილიას 150 წლის იუბილეს მიეძღვნა და 1987 წელს დაიბეჭდა. 90-იან წლებამდე 5 წიგნის გამოცემა მოხერხდა, თუმცა შემდეგ სამოქალაქო ომისა და არეულობების პირობებში გამოცემა შეწყდა. ტექსტოლოგებმა და მკვლევარებმა მუშაობა 2000-იან წლებში განაახლეს და ბოლო, მეოცე ტომი 2022 წლის დეკემბერში დაასრულეს. ეს იყო საკმაოდ შრომატევადი საქმიანობა. ამ გამოცემაზე მუშაობდნენ თაობები, ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ტექსტოლოგების შესანიშნავი სპეციალისტები, რომლებმაც თავის გამოცდილება შემდეგ ახალგაზრდებს გადასცეს და ახალგაზრდებმა გადაიბარეს ესტაფეტა და გააგრძელეს ეს საქმიანობა. ბოლო ორი ტომი, თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე სტუდენტების ჩართულობითაც კი გაკეთდა, უკვე მომავალი ტექსტოლოგების, რომელსაც ლიტერატურის ინსტიტუტი ამზადებს. ილია ჭავჭავაძე არ არის რიგითი მწერალი. ილია ჭავჭავაძე არ არის რიგითი მოღვაწე. ილია ჭავჭავაძის ყოველი ჩანაწერიც კი არის მნიშვნელოვანი მისი ბიოგრაფიის, მისი შემოქმედების გასაღებისათვის. ამდენად მნიშვნელობა ამ ყველაფრისა შეიძლება დღეს ისე არ ჩანდეს, მაგრამ თანდათან, როდესაც მომავალი მკვლევარი დაიწყებს ილიას შესწავლას, არა აი ამ ჩანაწერებმა, რომელიც აი მაგას 19 ტომმა, რომელიც მოიცავს ამ ჩანაწერებს და უზარმაზარი ტომი გახლავთ, შეიძლება ამან იმდენად დიდი მნიშვნელობა და იმდენი ისე მნიშვნელობა შეიძინოს და ისეთი დიდი სამსახური გაუწიოს მომავალ მკვლევარს, რომ ფუნდამენტური რაღაცა ცვლილებაც კი გამოიწვიოს. ტომეულები, რომლებიც ილია ჭავჭავაძის ცხოვრებისა და შემოქმედების მატიანია, შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის და ილიას ფონდის ერთობლივი მუშაობის შედეგად გამოიცა. აკადემიურმა გამოცემამ წერლისა და პუბლიცისტის გამოუქვეყნებელი ტექსტებიც გააერთიანა. გამოქვეყნება ამ დრომდე ორი მიზეზით ვერ მოხერხდა. პირველი ცენზურას უკავშირდება. საბჭოთა კავშირის დროს ილიას ტექსტები იდეოლოგიურად ეწინააღმდეგებოდა სისტემას და რედაქტორების ბრძოლის მიუხედავად ნაშრომები გამოცემებში ვერ ხვდებოდა. მეორე შემთხვევაში, როდესაც უკვე ხდებოდა ტექსტების უშუალოდ დაკავშირება ილიას სახელთან, ეს ძალიან რთული პროცესი იყო, ვინაიდან მოითხოვდა სკრუპულოზურ ტექსტოლოგიურ მუშაობას და აქ ნამდვილად თავი იჩინა ჩვენი ტექსტოლოგების პროფესიონალიზმმა და მე ვფიქრობ, რომ ის, რომ ეს არის დღეს 20 ტომი, სწორედ იმის ხარჯზე მოხდა, რომ დადგინდა ტექსტები. ისტორიული მნიშვნელობის გამოცემა, რომელიც თაობებისთვის ილია ჭავჭავაძის სამყაროში მეგზურის ფუნქციას შეასრულებს, დასრულდა. თუმცა მუშაობის პროცესში კიდევ არაერთ ტექსტზე გაჩნდა ეჭვი, რომ მისი ავტორი ილია ჭავჭავაძეა. ასე რომ მალე შესაძლოა დიდი ქართველი მწერლის კიდევ არაერთი გამოუქვეყნებელი ნაშრომი ვიხილოთ.